მოგესალმებით. სათავო დანამატ ყველა მიხვდით რა ხდება. მომივიდა ავარია. უკან კარებს დამარტყეს და დაშკივოც გადაიდო შესაბამისად. ეხლა ეს ვიდეო უნდა ყოფილიყო წესით კომპრესორ შკივის დაპატარებაზე, თუმცა ავარიის შედეგად დაზიანებული ნაწილები უნდა გავაკეთო. ეხლა წავალთ, ვიყიდით კარებს, შევცვლით. ოღონდ მანქანა ისევ თავის ფორმაში. როგორც ვიზუალურად, ასევე ტექნიკურად და უკვე შემდგომ გეგმებსაც გაგაცნობთ. ჩამოვიდა ახალი დეტალები, ბლოკირებული ხიდის ფირფიტები. წავედით ახლა კაიროს ქუჩაზე. მასზე როგორც არის, ერთად მოვიპოვოთ. სადღაც ვარ კეთილის კერუებიც, ზუსტად სად არის, არ ვიცი. რუკაზაც არ იძებნება კაირო. ეხა გავუვაროთ საბას და წავიდეთ. დავუდროთ. Короче, я игре гавал. Здесь мучка сойдёт. Да, айо. როგორც ნახეთ, ნახე კარები, მომეწონა კარები არის, თუმცა დღეს ვერ ავიღებ იმ კარებს. მოსახსნელი არის, დასაშლელი არის და დღეს ვერ მოესწრებოდა და წამოვედი ანტიფრიზი ვიყიდე, ანტიფრიზი შევცვალო დღეს და ყოველ კარებზე წავიდეთ და ისიც გამოვცვალოთ. და ჩვენი ძმა, ჩვენი მინდოზა. ხა შევსვით ანტიფრიზს, თან მინდა რომ ეს ორი ბაჩიკი რო აყენი, ერთი მოხსნა, ზაფხულში არის ხოლმე საჭირო რომ მეტი წყალი იყოს სისტემაში და გვიან გაცხელდეს, დადილად გაგრილდეს. ზამთარში დიდხანს რჩება გაციებული წყალი, არ ცხელდება და ასე რომ არ მოწყობს ზამთარში ამ მეორე ბაჩოკის არსებობა, ასე რომ ამასაც მოვხსნით და ანტიფრიზსაც შევცვლით მთლიანად. ვითარცა ქირურგი. დავიწყე. I take a bet, you can guess who gon' win. I walk in the jacks without no protection. I function in hoods, every city I'm in. I'm that great Google Bill out the concrete jump. Looking from the dope cause I just shot a bun. Scarecrow make the chopper drum shots rumble. Scarecrow got the dope game from home. Stepping for the drugs of a bitch. Better watch the side that you pick it. Snake star hissing, heads go missing. Rest in peace to the ones I'm killing. Teeth keep drilling, codeine spilling. Blood on my linen from the cuts. Never hit the hot boys at the crib with a mouth. შალე ხა კარები აბიკაც მოხსენი ასაწევიც მექანიკურია ჩემი ის რომ კარები რომელიც ვიყიდე არის ელექტრო მექანიკურზე უნდა გადავაკეთო ისევის და აბი მზადმა ყველაფერი ხა ველოდები თონიმ ტიპს მის განაცხადულობ ისიც ესე დაშლის და შემხვდება და მომცემს როგორ დავაყენებ მაგასაც განახებთ შუდობის ეს ტიწვიანი დილა გაგვითენდა ახლა წავედით მეფეთა სავანესთან შევხვდეთ ალიკას და გამოვარდოთ კარები ამ წვიმაში დავაყენებ თუ რა ვიცი რა ვიდეოში მაინც იქნება მაგრამ წავედით ეს შევცვალე კარები არც ნაკაწრები აქვს არაფერი. იდეალური კარი არ შეგებოჭდება ფერიფერშის დაждდა. უბრალოდ ვერ გადავიღე გარეთ. თქვენს ხედავთ რა ხდება. კამერას ვერ დავასრულებდი. ერთს უნდა დავეროდო შალამეთს ან გარაჟში შევაყენო, აოწყო. მაგას აუცილებლად განახებ. ვიყიდე სპეისერები, ფლიანეცები, რაც ეტყობა დისკებზე რომ გამოწიოს.
8 სანტიმეტრიანები ვიყიდე. Უბრალოდ ბოლტები დამჭიდე ახლა გრძელი. მაგ ბოლტებსაც ვიყიდი და მაგასაც განახებთ. Карабис датнебат мурчи. Ай караби. Шигинданс караденат идеалур. Перепешис дажда. Вела пери идеалурат миди жирджирубит. Эс. Ай эс пианици виқиде 2 цали. Да укан миде давоқено. Вроуд болтები არის მოკლე ჩემი, ხა წავალ ვიყიდე ბოლტებს. Давоқено ჩვენს განახეთ. ბოლტებს ვიყიდე. Margin ruar ეს ხარხული ეს გრძელი ბოლტები ეს საავადოდ ბევრად გრძელი არის მოუწევს გადაჭრა ან გავზუმოთ რამდენი ჭირდება გადაჭრა და დავაყენო შემდეგ მრავლად გავზარდე 0.8 სანტიმეტრიანი ფლენჩი დავუყენე და გადავუფლი ოქიდან 1 სანტიმეტრს და ისე გადავჭრე რა ფლენჩებს დავაყენე განახეთ ისინი უნივერსალები არის უნივერსალური გადახრეტით ამის დაყენებას წინ არ გიჩვით, იმიტომ რომ ბალანსერ დაიჭერს დისკის გული. და საჭე იქანავს. ისე გამოვიდა. ენელა მოდის აზრზე. ესე ჩვენი ახალი კარები. იქთან ხარეს ეს ტიპლასმას მოხსენი სპეციალურად რომ ნახოთ სხვაობა. ბეთო კრლუს გაუსწორდა ისკი ამდენ ვიდეო ამით დასრულდა დავაყენეთ ფლიანცები შევცვალეთ კარი ახლა შეიძლება ითქვას რომ ფორმაშია უკვე შემდეგი ვიდეო იქნება მშკივის და პატარებების მომზადება მანქანის რაც პატარა ვაკუუმის მილებში ოცვლით ახალი სილიკონის მილები ჩამოგვივიდა და კიდე რაღაც დეტალებს განახეთ რა უნდა იყოს გაკეთებული ავტომობილზე რომ აიტანოს შკივის დაპატარავება და შეიძლება თუ არა ქარხნზე ეგრევე შკივი დააპატარაო და წახვიდე და გათხარო გაზ ფეხი მაგასაც ვისაუბრეთ ასევე გითხრათ რომ ჩამომივიდა LSD ხიდის ფირფიტები რომლის დაყენებას ვწაპირებ ჩემ მანქანაზე და მე უკვე ნახავთ დრიფტებს მაიმუნობებს არამზადობებს მაგიტომ არ არის ახლა ჩემი ვიდეოებში რა სრიალი მანქანის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ არის ღია ხიდი და არ მინდა რაღაც ტანჯვაწამების ვიდეოები დავდო. ასე რომ გამოიწერეთ არხი, დალაიკეთ ვიდეო, რათა ნახოს მეტმა ადამიანმა, ანახეთ თქვენს მეგობრებს, ვისაც გამოადგება ეს ინფორმაცია, ვისაც ყავს ეს მანქანა, ზოგადად მანქანა და აინტერესებს რაღაც მანქანის გაძლიერება იქნება ეს თუ რაღაცა უდრავი ტუნინგი და დამეხმარეთ მეც განვითარდეს არხი. დღეისთვის მორჩა, ასე რომ გემშვიდობებით, ძალიან მალე შევხვდებით.